Lider Kalta organizației მსხვადასხვა სფეროში წარმატებული ქალბატონები დააჯილდოვა. Ყველა მათგანი საზოგადოების წევრების რეკომენდაციების და სოციალური გამოკითხების შედეგად სპეციალურმა ჟიურიმ შეარჩია. Რიგით მეექვსე დაჯილდოების ღონისძიებაზე ქალბატონები 20 სხვადასხვა ნომინაციაში გამოავლინეს. Lider Kalta საზოგადოება წარმოადგენს ქალთა გაერთიანებას, რომელშიც სხვადასხვა სფეროში წარმატებული 5000-მდე ქალბატონია გაწევრიანებული. Ერთ-ერთია გურჯაანელი იზა მახარაშვილი, რომელიც მუნიციპალიტეტის წარმატებული ქალების პოპულარიზაციას ესროვნავს. Წინა დაჯილდოებაზე წარმოადგენენ მაგალითად გურჯაანიდან თამარ გოლხედაშვილი, რომელსაც აქვს პოლიმერული ნამუშევრები, ნახე ძალიან მომეწონა და გადავწყვიტე, რომ გურჯაანის იქით გაიცნოს ფართო საზოგადოებამ და მაქვს კიდევ გეგმაში, რომ სხვადასხვა დაჯილდოების დროს იმართება სამ თვეში ერთხელ ხოლმე. Აი ესეთი ქალბატონები, მეწარმე ქალები, ვთქვათ, ვიღაცა სახლში რაღაცას ხელნაკეთები აქვს, წარუდგინო დიდ საზოგადოებას. Და ნუ ძირთად ეს დატვირთვა არის, რომ ფართო მასშტაბით გაიცნონ ყველა, ვის ვთქვათ, ვიღაცას ვთქვათ აქვს ჭირების წარმოება, ვიღაცას ხელნაკეთების წარმოება, ვიღაცა თექაზე მუშაობს და ეს სურვილი მაქვს, რომ ეს არა მარტო კახეთში გასდეს ფარგლებს გარეთ. ეს ღონისძიება მიძღვნილია მარტო ხელადედების დასახმარებლად ჩვენს ქვეყანაში არსებულ ღონისძიებაში წარდგენილი იყო ქალბატონები საქართველოს სხვადასხვა რეგიონებიდან და სხვადასხვა სფეროებიდან, წარმატებული ქალბატონები, ლიდერი ქალბატონები. შესაძლებლობა ეძლევა ქალბატონებს წარმოაჩინონ თავიანთი ნამუშევარი, თავიანთი საქმიანობა და რამდენად მნიშვნელოვანია მათი წვლილი ქართულ ბიზნესში დღესდღეობით. Თუ მართავთ ასეთი ტიპის საღამოებს იმისთვის, რომ იგრძნონ, რომ საზოგადოებაში დაფასებულები არიან, გაბრანჭულები მოგზავნენ, თავისი პროდუქცია წარმოაჩინონ, იმიტომ რომ მათ შეუძლიათ ყოველთვის გამოფინონ ის, რაც მაგალითად გაყიდვაში